როგორ უნდა გაუმჯობესდეს და საერის ხარისხი პანევროპულ რეგიონებში, როგორი ამწვანე ეკონომიკის განვითარების ტენდენციები. Ამ საკითხებზე მსჯელობით დაიწყო დღეს გარემოს დაცვითი მინისტერიალი ბათუმში. გარემო ევროპისათვის მერვე საერთაშორისო კონფერენცია პრემიერ-მინისტრმა გახსნა. გიორგი კვირიკაშვილმა სიტყვით გამოსვლისას აქცენტები ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესასრულებლად გადადგმულ ნაბიჯებზე, სამომავლო გეგმებსა და მწვანე გარემო შენარჩუნების მნიშვნელობაზე გაამახვილა. მინისტერიალში 56 ქვეყნის 600-მდე დელეგატი მონაწილეობს. კონფერენციის ერთ-ერთ მთავარ მიმართულებას გარემოს დაცვით საკითხებზე პრიორიტეტული მიმართულებების განსაზღვრა და გარემოს მდგრადი განვითარებისთვის ერთობლივი ღონისძიებების დაგეგმვა წარმოადგენს. უაღრესად მნიშვნელოვანია ჰაერის ხარისხის გაუმჯობესების საკითხი, რადგან ჯანსაღი გარემო ერთ-ერთი უმთავრესი წინაპირობაა ადამიანისათვის და მისი კეთილდღეობისათვის. დარწმუნებული ვარ, რომ გადაწყვეტილებები, რომლებსაც ბათუმის მინისტერიალი მიიღებს მწვანე ეკონომიკის განვითარებასა და ჰაერის ხარისხის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით, კიდევ უფრო დაგვაახლოებს უფრო სუფთა, უფრო მწვანე, უფრო გონივრულ სამყაროსთან. სისტემატურად ვაუმჯობესებთ მონიტორინგს ამ მიმართულებით და მონიტორინგთან ერთად შემოგვაქვს ზუსტად გაუმჯობესებისათვის ახალი მექანიზმები, რამაც უნდა უზრუნველყოს ჰაერის ხარისხის უკეთესი სურათი. მინდა გითხრათ, რომ ის მონაცემები, რომელიც საქართველოში ბოლო თვეების განმავლობაში 60 წერტილში იზომება, არ არის საგანგაშო. კონფერენციის შედეგებად მიღებული გადაწყვეტილებები, ფიქრობ, ჩვენ მოგვეხმარება იმაში, რომ ვითარება კიდევ უფრო გავაუმჯობესდეს. საქართველოს აქვს ის გამოწვევები, რომელიც ჩვენ უნდა ვიცოდეთ და ეს გარდა იმისა, რომ გარემო ევროპის პროცესის ფარგლებში საქართველო ძალიან აქტიური იყო ყოველთვის, საქართველოს ამისთვის იმდენი ნაბიჯი აქვს დღეს გადასათმელი კიდე და ბევრი რამ მეგვა განსაკუთრებით ატმოსფერულ ხაერთან დაკავშირებით დასაცავი, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული თემა ჩვენთვის და განსაკუთრებით ქალაქში მაცხოვრებელი ადამიანებისთვის, იმიტომ რომ ტრანსპორტიდან მომატებული მოზღვავებული ემისიები ჰაერში არის პრობლემატური თითქმის ყველა ქალაქისთვის საქართველოში. აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ ეს კიდევ ერთი სლა იქნება წინ, რომ გავაჯანსაღო ტრანსპორტი,